დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, გვიხარია რომ შემოგვიერთ და წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის მდგომსახური ირაკლი დუმბაძე, შეგახსენებთ დღეს ჩვენ საუბრობთ სწორედ 100.000 მოწამეზე, რომელთა ხსენებასაც ხვალ 13 ნოემბერს აღნიშნავს რუსეთ საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. მოგესალმებით ბაბა ირაკლი, დაგვიცეთ. ბედნიერი დღე მოგცით. მადლობა ასევე. მოკლედ კითხულობთ ჩვენ ამჟამთან აღწერილ მოგვითხრობს და მე ამოვიწერე განგებ ეს ციტატა: ვინმე უძლოსა მაშინდელთა თქმულთა და ქმულთა და განსაცდელთა, რომელი მოიწია ქრისტიანეთა ზედა. ქართლის ცხოვრების ერთ-ერთ საშინო სისხლიან დღეზე ასევ კითხულობთ, რომ ჩვილნიცა ძუძუთაგან დედისათა აღიტაცნიან და წინაშე დედისა ქვაზე და დაანარცხნიან და რომელსამე თვალნი წარსვიდიან და რომელსამე ტვინი დაეთხიეს. მოკლედ სისხლის მდინარე მწალეკა მთელი ქალაქიო. Რა მოვლენა იყო ეს თქვათ იმ დროინდელ საქართველოში? როგორია დაიწყოთ საუბარი თქვათ ისტორიული ვითარება იმ დროს 1227 წელს ხდება ეს მოვლენა, რომ შეგვახსენოთ კიდევ ერთხელ ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს. Როგორც ვიცით, ყველა ქართულმა და ყველა ზოგადად ისტორია ესეთი არის ერების, რომ ერის ისტორიაში არის აღზევების და არის დაცემის პერიოდები და დაცემის პერიოდები. Მაგრამ არც ერთი ისტორია არ საუბრობს იმაზე, თუ რატო ხდება თუ ისა თუ ის მოვლენა. საუბრობენ თქვა ფიზიკურ პოლიტიკურ დასუსტებაზე, თქვა რაღაც მიზეზებს პოვლობენ, მაგრამ აი საოცარი არის წმინდა წერილი, რომელიც აი ებრაელი ფაქტობრივად ძველი აღთქმა ებრაელის ისტორია არის და ებრაელის ისტორიას და დაცემაზე როცა საუბრობს, ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ეს მათი დაცემის მიზეზი იყო ღვთისაგან განდგომა. ეს საოცარი არის ამ მხრივ ჯამთა აღწერილი. ჩვენი აი ის პიროვნები აი უცნობი არის, თუ ვინ დაწერობდა ზოგადი სახელი ჯამთა აღწერილი ეწოდა მას და ასლობანი მატიანი რაც არის, ანუ 100 წელი მოღოლთა ჯალალედინის შემოსევიდან ეს შემდგომ აი მოღოლთა ასლობანი ბატონობის შესახებ მოგვითხოს ის და ისიც საოცარი აი სიზუსტი დახწერს იმ არამარტო იმ მოვლენას, არამედ თანამედროვე დროს გაშიფრავს, ასე ვთქვათ, რატო მოხდა ჩვენი ერის ისტორიაში ის საოცარი დაცემა, რომელიც აი დიდებული საუკუნის შემდეგ ჩვენ შეგვნათ, ანუ თამარის და დავითის და თამარის შემდგომ. ეს ხო საოცარი ბრწყინვალე პერიოდი, ოქროს ხანა, როგორც შემდგომში ისტორიკოსებმა უწოდეს, ოქროს ხანა არის ჩვენს ისტორიაში. აი ჟამთა აღწერილი აღწერს, რომ აი იმ ცხოვრების წესი და წესის შემდეგ, რაც თამარმა დაამკვიდა ზოგადად საქართველოში და ეს ხო საოცარი ღვთისმოსავობის წლები იყო, იმიტომ რომ ეს ჯულის წესი მონასტრებსაც და საეროსაც და სამღვდელოსაც მოეცემოდა ხელმწიფის კარისაგან, ანუ როგორც თვითონ მსახურებდნენ ხელმწიფის კარზე, იგივე წესი გადაეცემოდა სხვა მთელ ერსაც. ანუ ეს ღვთისმოსავობის სული იყო მთელ ერში დამდგარი და როდესაც ზოგადად წესი არის ასეთი, რომ როდესაც ადამიანი ღვთისმოსავი არის და ღმერთს ას სხვა ღმერთი საოცრად ადუგეშებს აი ამერს თავისი მოწყალებით, თავისი სიყვარულით. და ერთ-ერთი ღვთისმეტყველს აქვს საოცარი სიტყვები, რომ ზოგადად კონკრეტულ ადამიანზე ამბობს, მაგრამ ის შეიძლება მთელ ერზეც ვიგულისხმოთ, რომ როდესაც ადამიანი ღმერთს ერთგულებს და ღვთის მოსავი არის, ღმერთი მას სიყვარულის ენით ელაპარაკება და როდესაც ღვთის გზას გადაუხოს, მაშინ განსაცდელების ენითო და სწორედ ეს განსაცდელი მოიწია ჩვენზე მას შემდეგ, რაც თამარი გარდაიცვალა. მოგეხსენებათ, რომ თამარის შემდეგ ტახზე მისი შვილი ლაშა გიორგი ადის, რომელიც ჯერ კიდევ დედის მეფობაში გამეფდა სამეფო ტახტზე, მაგრამ აი დედის გარდაცვალების შემდეგ ისტორიკოსი აღნიშნავს, რომ ეს შინაგანი წესი ღვთისმოსავობისა ნელ-ნელა დაიკარგა, იმიტომ რომ ლაშას უყვარდა ნადირობა, ლაშას უყვარდა დროისტარება, ასე ვთქვათ, და გარშემო მას შემოიკრიბა თავისი თანატოლი ადამიანები, რომლებიც ასევე ცოტა დამჯდარები არიყვნენ, ასე ვთქვათ, აზრობრივად, აზროვნებით. Da, ისინი საერთოდ ცოტა ძველი ქართლის ეს სიტყვა არის ქარავშუტატე ადამიანები, ხო, რომლებიც ბუდამ გართობას ეძებენ. მიუხედავად იმისა, რომ ლაშა იყო ძალიან მამაცი, ძალიან ესეთი ასევე გამორჩეული მხედართმთავარი, იმიტომ რომ ევროპის ქვეყნები ლაშას როგორც ქრისტიან რაინც ისე უწოდებენ, ისე უყურებენ, აი ეს ღვთისმოსავობის სული ნელ-ნელა მასში დაიკარგა და ყველაზე საშინელი მდგომარეობა რაც და ფაქტი რაც მასში მოხდა ლაშის ცხოვრებაში ეს იყო, რომ კახელ როგორც ყველაზე ცნობილია კახელ გლეხს მან და შემდგომ ზოგიერთი ცნობილი კახელ აზნაურს მან ცოლი დანიშნული ქალი წაართო და ამ ქალისგან მას შემდგომში შვილი შეეძინა დავითულო. ეს არასწორი ფაქტი, არასწორი თქვა შემთხვევა, ხო, შემდგომში საქართველოს დიდი უბედურების მიზეზიც გახდება.
Vașa gardețoale pe șem, nobili ar fi rusul Dania, disa sami podahze, da, disa jamtahze, da, sau țări svitlovina cu amiro, tugi tamaris periodi, sami pokarze, monaznu risuli, onda dila saha, mohotis, lucvit idioda. Sabat ministrul monastirii se scade pe conet, gandutani, disa sabat ministrul monastirii și gadzirit, adi accent, iar gagate te voli, hamis lucvas. Da. Aici, în momentul în care sunt legate, am Helci Pisa, am Arșiv, am Sasahleși, dar zilita de culoare trebuie ca de gata, dar nu am rusul din Ishore, baš și Gartovas. Rusul din Upro, ușor s-a uitat, când am borot, am borot, am Khmedevic, sam Suharu Pakdiari, Mešen Koši, Snobiliarov, și Sasikul Lotavis, Mišul Sacki Gaim, David Ulus, ce ni eris, Samarcul, Pakdi. Samarcul, nu pe Purceliaris, rom, mamidam, Sakutaris, Mišul Gaimeta, Musakalav, ta e de rusul din Isperi, uciuke, Sabtra, uke, Helșe Sahebi Gahta, uke, Hvalsa Čino Gahta, imitoro, Sakartvelos, Moad Gebian, Mogulta, Lașcari, Romul, Sac, Pikro, Bero, e ubralut, ubralut, Marbili, Lașcari, Aris, da, și nu știu cum da ihe, Mogul, bine, sigur, da, sa-și vadă Mosulii, Razmi, Magra, Mamba, Dros, Mogul, Mogul, Tidan, Gamudevnili, a se ducat, Gamukseuli, Džalele din Islașcari, și Moe Hleba, Sakartvelos. Da, Snobili, Arirom, Džalele din Skonda, Hauda, Zalien Didi, Lașcari. Da, am avut drus, rodi s-a zis Adar Bagas, da, nahiče, on și șemul de Dabanak, da, utavis Didi, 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 Lașcari. Rusul da se am manam de hteba, Snobili, Seti Brzola, Karnisi Brzola, Tesoros, Ozdahul, Cels, rodi s-a zis, Kartvele Bida, a iz Hvarezmelta, Lașcari, Sheba, Ertmanis, da, Akac, Saucrat, Zalien, Saucu, Haru, Paknimah, da, ce-i Sori, Bashi, რომ შალვა ახალციხლი რომელიც მეწინავეა ლაშქრის მეთაური იყო და უკან კიდევ ივანე ათაბაგი იდგა რომელსაც ევალებოდა რომ ზურგი გაემაგრებინა აი ანუ აი ამ მეწინავე რაზმისათვის ხდება ესეთი რაღაცა რომ ეს 4000-იანი ლაშქარი ქართველთა თავში აკლავს ამ მტერს და ივანე ათაბაგი კიდევ მთიდან გადაყურებს ბრძოლის სამსენას ხედავს რომ ქართველები იღუპებიან შალვა ახალციხელი აგზავნის მალერსბულს რომ იქნება დახმარება შემოგვა და დახმარება გაგვიწიოს, მაგრამ ივანე ათაბაგმა ზურგი აქცია, საოცარი ფაქტია, ჟამთააღწერილი ამაზეც საუბრობს, რომ ათაბაგმა ზურგი აქცია აი ამ ლაშქარს და უკან დაიხია. Და მიზეს, თქვა და ეს შემთხვევაში ისტორიკოსები მიზეს თვლიან, თქო, რატომ მომხდა მისი უკან დაიხია, ძალიან დიდი ლაშქარი ყავდა მას ივანე ათაბაგზეც, სადღაც 60000-იანი ლაშქარი ყავდა მასში საქართველოს გამოყვანილი და რატო დაიხია უკან და ჟამთააღწერილი ამაზეც საოცარ ფაქტს ამბობს, რომ ეს იყო შურის მიზეზი, იმიტომ რომ ივანე ათაბაგი მთელი ცხოვრებას და თავისი ძმის ზაქარიას ჩრდილქვეში იყო და ეს ბრძოლაც ეხა მისი ფიქრობდა, რომ როგორც რო გარდაცვლილიყო მისი ან მის შვილებს ეს მემკვიდრობით მისი შვილები მემკვიდრობითად ვერ მიიღებდნენ ამ ათაბაგის წოდებას და ამიტომ გადაწყვიტა რომ არო და ფიქრობდა რომ ის შალვას და მის მას გადაეცემოდა ეს ათაბაგობა. ამიტომ გადაწყვიტა რომ შალვა შეეკლათ აი ამ ბრძოლაში შეეკლათ და მართაც ესე მოხდა. შალვა ახალციხელი შეიპყრეს და შემდგომში არცეთ ისტორიული გმირისთვის და წმინდა ნისოდის არის ესეთი სიყვარული არ გამოუხატავთ ერთს როგორც შალვა ახალციხელს გამოუხატეს ცნობილი ეს რასაც ჩვენ მუდმივად მღერით შაულეკ შენი შავიცოხა შორის შალვა ახალციხელს მიუძღვნა. და სწორედ ეს ამ ბრძოლის შემდეგ Ჯალალედინი უკვე რუსულიდან შემოუთვლის, რომ თუ შენ ცოლად გამოყვები და მეკით მე შენი ქმარი ვიქნები, ამ შემთხვევაში ჩვენ მშვიდობიან მოვრიგდები და თუ არა და საშინელ დარბევას მოგიწყო და ამაზე ავაგი იყო ამ შემთხვევაში ათაბაგი, რომელმაც გადასცა რუსულიდან ეს სიტყვები, მაგრამ რუსულიდანმა საოცარი, რა თქმა უნდა, ეხლა როგორი კრეხელური წერილი იყო. Da, რა თქმა უნდა, უარი იყო. Ამის შემდეგ საქართველოში, აი თბილისში ნელ-ნელა იწყებს უკვე ჯალადინი საქართველოს ქალაქების დაპყრობას და ბოლო წერტილი იყოს ორი თბილისი. Ეხლა ხშირად სვამენ ხოლმე კითხავს, როდესაც აი თბილისში შემოვიდნენ საშინელი ლეტა მოაწყეს, ასე ვთქვათ, ანუ როგორც წერა თქვენ ამოიკითხეთ ჯამთააღწერილის ეს საოცარი სიტყვები, რომ იმ წუთების
იმ დღეების გახსენება საზარელი არის, იმიტომ რომ ვის შეუძლია გამოთქვას ის საშინელი რისხვა და აი წყულები, რაც მას მან თბილისის მოსახლეობას მიეყინა. Da, ai sorit ete tip acti are zoe strov, ca chul ba școala indom scom de zogat, etho, anu este uchet sori bune bis aroma ce neli aro chul, adam ias chul is mimar ta sara araneri, șina gani moțcali mare gasta, ai sorit de de dis se calta gando, chul zudu ta gando, chul de chul de sat moțcot nenda, quasi quasi achet kev nenda, agar la paro cu bucue, im omra ga tqua tskul de zerat sma cartul musahleuba, supru ubo didev smiatka. Da, ai sorit da iam periu ci hdebaro, rodisat. Rodisat uke man tavisi marbieli lashkari gagzala Tbilisis mosaukhrebulat uke bolo tsertili iqo rom Sionis gumbats gonebashi daebad eseti ragatsa rom Sionis gumbats tavi moxada zet tavisis muarqia saltavis bilzi rogorts zamtaxtia dasajdomeli bilzi sajdomeli gaaketa ase vtka da ikida gadaqureda meti khisxits da moifikra eseti ram rom sorod es tsnobeli istoria chveni rom Te dai ხატები la mascuri, scate bigamul, dar nu-i da, vin și ulați, da, ca și soții sunt, soții care dar ce bune, vin sale, vede că la agresul le bune, da. Jean Tafsel, sa se vezi, trebuie iar el, at vin moti, simul, au lăsim, Adam Ieni Bisa, vin, indros, Cristos, gulul, și seța. Da, pena, i-am mulți ani ta pena, i-o să mă scoadă scoagă, arim, to roesi, o locuri, s-a îngrădut, a sruli crebuli, am văzut rost, dide bule, bi, aznaure, bi, umbrăl, adam, ia, ne, bi, am șet cu așa, iar are mai tot, ca se vede la paragi, iar are slapare, ca al dimze, romul, bi, Cristos Gulis, i-a răsul, nimic, to ro. Rogorț, cnobiliari, tu ademieni, Cristes, Gemos, Gaigeus, Mis, tu ne spate aragalati, Mis, Horeba, și tu ne spate aragalati, Mis, Hatis, Șeurat, Copac, Hoke, Șemzaravi, Ariho, Viracevi, Picro, pentru că s-a istorie rodisat. Istoricul se bitcoa, da, analize, vedem troine, istorie, spicro, vedem troine, dramă, trebuie, da, trebuie, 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 როგორ შეუღალა და მაგებს მაგრამ აქ არისო შეურაცხყოფაზე ლაპარაკი ერთია როდესაც ადამიანი თქვა რაღაც ის გამო თქვა უარს ამბობს ზოგადად მაგრამ შეურაცხყოფა ეს უკვე გაცილებით დიდი ბოროტება არის უარყოფასა და შეურაცხყოფა შორის ძალიან დიდი განსხვავება არის მოკლედ როგორც თქვით ერთი იყოს თქვა რომ თქვა უარი თქვა ქრისტეზე და შეიძლება ბევრმა ვერც ბევრმა ვერ გაუძო და უარი თქვეს მაგრამ შეურაცხყოფაზე როცა მიდგა საქმე უკვე ამაზე ქართველი კაცი არ წავიდა იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე ქრისტეს სიყვარულზე ლაპარაკი ზედმეტი იქნებოდა და უამრავ ადამიანმა ასე და როგორც ჯანთა აღწერილი აღწერს 10 და ბევრი ანუ 10 ბევრი ზოლი ქართული სიტყვა და 10000 ნიშნავს და ანუ მათი სიმრავლე რიცხვი 10000 აღემატებოდა თუმცა მამა ირაკლი მემსმენია და ალბათ თქვენს აზრი ეკლესიის ოპონენტებისგან რომ თითქოს მოგონილი და შეთხსული ფაქტია სულაც არ ცხოვრობდა მაშინ თბილისში 100000 ადამიანი არამც თუ მოწამე გახდა აღსანიშნავია ეს ის მომენტი რომ ერთი რაღაცაში ცდებიან ვინც ამას ამბობს რომ თბილისი იმ პერიოდში იყო ყველაზე გამაგრებული ქალაქი ამიტომ როდესაც გარშემო მოსახლეობა თქვა თბილისის გარშემო ხუმრავი დასახლებული პუნქტი არის ხო როდესაც აი გარშემო ყოფ ქალაქებს ან დასახლებებს შფოვი შეემჩნა რომ თქვა რაღაცა შესაძლებელი იყო რომ აღებული იყო და საფრთხე დაემუქრა თავს იყვნენ ქალაქში თუ ერთ-ერთი ყველაზე გამაგრებული ქალაქი ასე თქვა იყო თბილისი და ამიტომ გასაკვირი არ არის რომ 100000 ადამიანს თბილისში თავი მოიყარა მე უფრო ბევრი უფრო სხვასაც ვიტყვი რომ ბევრი ლაპარაკობს იმაზე რომ ამ 100000 ადამიანს თქვა ეს აიღო თქვა იარაღი და ბრძოლა გაემართა ამაზეც ლაპარაკობენ 100000 ქართულის 100000 ქართულში 50000 ადამიანი ხომ აიც მამაკაცი იქნებოდა მაგრამ ეხლა ამ წინააღმდეგობის გაწევას მეთაურობა ჭირდება და ალბათ უკვე ის მეთაურიც აღარ იყო რომ ვიღაცას ეს გამოეჩინა და ამიტომ უკვე ხო არის ხოლმე ბრძოლა ცოტა ისეთი მომენტი არის ბრძოლაში უკვე ხანდახან დინებასაც მიყვებიან ხოლმე და დინება მიიყვანას როდი ამაზე რომ აი ამ ფაქტი წინაშე აღმოჩნდა ეს ადამიანები და სწორი აი ჟამთა აღწერილი იგონებს ასევე რომ ჟამთა აღწერილი იგონებს ასევე რომ მათ ისინი ერთმანეთს აგულიანებდნენ რომ აი ყველა წესი სიკვდილისა ყოველასთვის აღსასრულებელი ადრე თუ გვია მაგრამ რაჯობია ისეთ აღსასრულს როდესაც ადამიანი ქრისტეს გულისთვის აღესრულება და
Mălubă, poți să-i adamieni, ba Cristes culis, și stavi gasiris. Iha, ceha, ce am te axerele, și în momentul în care am te axerele, mizis, tot sau brosor, hatul hdeba, este tu ismul, nu da, pactul, dar am șent hova și is, istoria, scutismet, ulis, toalit, ganihilo, sau nu, hmerti, sau rogor, ucure, hmerti, cu adamatul imul, nu este. Isi, dacă arbuli adamine, biarărie. Imat că Cristos golul și stau igasire, să asete asim moți amim moze anum meoxi adamini șeț șe urde zeciul să cartulul ăsta. Erti moment iar da să picrebeli, ai arabi na amase să arpi da picrebula. Țină periodici, om ram ce copil, arot piulisi ai aghibuli copil, am trebuie să gândi, ai ami șemdec, este în jos pe factorul piulisi să mă parule bi gâtne, de zogă de să cartulul parule bi. Ami șemdec, arcete dar copil, arot piulisi trebuie să el și aghmoceni rico, să nu este cuat, că zogă de piulisi să cartulul copil, da probleme la tăc, ai aghibuli Pilisii ro marto, gama copilat da probabili copilii cu acestei ram agar muhtara cu acestei istorie. Și da, maluba cum este roai cum au se aș asete simbolt am romulit meochiaria sa cu ce cu anii cu ochi niște da. Ertim momenti iar roai ragan scoaie baris cum este roai maze picro pro. Dresa sa idcuat scoaie axare blubi bisat. Aut mut ame biam buberot cu tavi gasti lis magram. Gan scoaie baris Cristian mut ame sada ai mut scom idcuat axare blubi mut ame shoris. Cristianii mulți ame rodi să-ți mi-i să-i tai zi mulți ame ubașiți, Cristes bazuelii ari, da Cristes bazuelul barași gamu i-a de baro, rogor mi, Isa e sine sa-l metode bari, rogor so, tsuhovari, culad mi-i goare, anu, rogor tsuhari, da se culad da se mi-i goare, ma tsuhari, hom, tioi, tavis, joarț mi-i țin, da, ase vii, una cristiani mulți ame biro, Isa ne zamț ame bași, Cristes bazuelul de romati, mulți ame ubașari, cu ragat sa-i, anu, ragat sa-mi rishane baro, ahmer tu șengat mu-at, hihla, șuri, ayam, adam, ian, ebze. A resiko Cristos golis taudadeba da am shemtkhovashi igive is jalats uke khmertsandune da moqet sautsari moqambebi qovs me mgonbi be fikrob ro samagalitoni ari chveni chkhovrebisatvis da me mjera kid erti eseti momenti ro esegi gmirobi suli ari kargeba kholmershi anu rogorts agnishnavan istorikosebi ro erti dagvleli sisxlis uke sva gmirobas itsos da madloba gmes rom ai am khriv sakartvelos gmirebi araklia dis anu is adamini romlebits misabazni aria chveni chkhovrebisatvis ertad-erti eri vart amao rogorts vitsi amdeni tsmindani qops da tan ert dreshi amdeni tsmindani amitomats movaghtsiet am dghemde amdeni mtris garemotsas es kho martla aghsanish dasa nakhi ari visats როგორც მაცხოვარი ამბობს, რომ ვისაც თვალები აქვს დასანახად, ის დაინახავს. ამიტომ ფიზიკურად შეუძლებელი იყო ჩვენი გადარჩენა, რომ არა ღვთის დიდი წყალობა და რომ არა აი დიდი ზეციური საქართველოს მეოხება, რომელიც ღმერთს ჩვენ თავს აოდროს, ჩვენ ამ ქვეყანაზე არც უნდა ვარცებულიყავით, იმიტომ რომ უამრავი იმპერიაში თაინდგა, ხო, ძლევამოსილი იმპერიები და ჩვენგან რაღაცა ამ ერთმა მუჭა ხალხმა დღემდე მოვატანე და საოცარი ელიას სიტყვები, რომელმაც აი საოცარი სიზუსტილი განსაზღვრა ჩვენი მდგომარეობა, რომ არა მარტო მოვიტანეთ, არამედ ქრისტეს სარწმუნოება შევინახეთ, აი მუსულმანურ გარემოცვაში. ახლა მინდა ჩვენი მაყურებლის ისე, ვინც ჩვენ გვიყურებს ახლა საწუხაროდ ჩვენ პოპულარიზაციას უწევთ ხო საწუხაროდ, არა მარტო ჩვენ წინწინადეს ნაკლებად სამწუხარო და მოგეთ აი ამ ასიადეს მოწამის სახელზე აგებული ტაძარი ძალიან ცოტა არის. სულ არის სამი ტრაპეზი, როგორც ვთქვი მთელ საქართველოში. Da, ხოლო ერთ-ერთი ტრაპეზის კურთხევა ხდება ხოლ ჩვენ დიდი იყოს, ანუ ჩვენი ტაძარი ნაკურთხი არ ყოფილა, ხოლო იკურთხება ეს ტრაპეზი და ამ თვითონ აღმართული ტრაპეზი კიდე რას ნიშნავს, რომ ეს აღმართული ტრაპეზიდან როდესაც ღვთაური ტრაპეზი საკურთხოს ლოცვა არის ასეთი, რომ ღმერთო გევედრები ამ ტრაპეზიდან აღდგენილი ლოცვა შენ საკურთხელომდე აღწევდესო და მართა თითოეული ტრაპეზი ძალიან მნიშვნელოვანი არის, თითოეული ტრაპეზის კურთხევა და ხოლ ხდება მოკლედ აი ამ კურთხევა ამ დიდებულ დღეს, ასეთ ასემოწამის დღეს, მათი სახელობის ტაძრის კურთხევა ხდება. Მე უფე სპირიდონი აკურთხებს და ანუ სიმბოლური არის, ანუ ის ეპისკოპოსი, იმ ხარის ეპისკოპოსი, რომელიც ასევე რომას უამრავი მოწამე მისცა ჩვენ საქართველოს, თუნდაც აი თურქობის პერიოდში და ვისაც სრულ იქნება საათიც რომ და გითხრათ დილა შვიცაძე, მე უფე სპირიდონი დაიწყო სტაზი დილა შვიცაძე. მამაო და აი ამოიწორა ჩვენთვის განკუთვნილი დრო, მაგრამ ერთ მნიშვნელოვან მომენტს მინდა შევეხო. ამ დღეს როცა 100,000 მოწამეს ვიხსენიებთ, ჩვენ მთელი საქართველოდან ჩამოდიან დედაქალაქში ადამიანები და ეწყობა ლოცვითი მსვლელობა ქუჩებში. ეს არის ულამაზესი სანახაობა, გარდა იმისა, რომ ხედავთ ამდენ ადამიანს გამოსულს, რაღაცა ერთ მუშტად შეკრულს, ხო? ხვალინდელი დღე ჯერ დეტალურად არ ვიცით როგორ არის დაგეგმილი, მაგრამ აი რისი სიმბოლოა, რო გითხრათ, აი ეს არის ქართულთა ერთიანობის სიმბოლო, პატრიარქმა აღადგინა ეს ტრადიცია, რომ მეტი
Am stolul baromel s-a chlavat, se metzuram de nimic, am istin, ca ai marteba mete hishidze, da simbolurat, avileps, ceaușep, holme, coarși, asa, beuri adamien, mihreps, monetelevos, masși. Irakli dumbaze s-a ubropta, pirda pireteși, deli irakli dumbaze, ucas, rabot, mama. Smin da, asia, ta simbolul, am istin, a chlavat, a zris, dăm sahur.